მარნეულელი ფოტოგრაფი ფოტოკონკურსის ჩვენი მრავალფეროვანი სამშობლოს პრიზიორი გახდა. 16 ნოემბერი ტოლერანტობის საერთაშორისო დღე დაღინიშნება. ამ დღესთან დაკავშირებით 2015 წლის 15 ნოემბერს ქალაქ თბილისში შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატის ინიციატივით დაორგანიზებით ტოლერანტობის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი კვირეულის ფარგლებში ოფიციალური მიღება გაიმართა, სადაც ფოტოკონკურსის ჩვენი მრავალფეროვანი სამშობლოს 13 საუკეთესო ფოტო გამოიფინა, მათგან სახელმწიფო მინისტრმა პაატა ზაქარიაშვილმა 3 პრიზიორი დააჯილდოვა, რომელთაგან ერთ-ერთი მარნეულელი ფოტოგრაფი დურსუნ ალეგეზოვია. თვითონ ფოტოკონკურსის შესახებ შევიტყვე Facebook გვერდზე, რომელსაც სამინისტროს ჰქონდა დადებული და გავაგზავნე ჩემი ფოტონამუშევარი და პირველი ადგილზე იყო, ანუ Facebook ლაიქებით, მეორე მესამე ადგილს კი თვითონ ჟიური. შემდგომ დამირეკეს, რომ თქვენი ფოტონამუშევარი მოხდა გამოფენაზე, რომელიცგანაც სულ იყო 60 ფოტონამუშევარი და შეირჩა გამოფენაზე 13 ფოტო, რომელიც დაიბეჭდება 2016 წლის კალენდარზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის ამ კონკურსში მონაწილეობა, რადგანაც გავიცანი ბევრი ხალხი, თვითონ ჟიურის წევრებიც და მომავალში კიდევ ვაპირებ სხვადასხვა კონკურსებში ჩართვას.